საქართველოში ბიზნესი ჩვენი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ იქნება არა მხოლოდ ხელშეუხებელი, არამედ მცირე ბიზნესი ჩვენ 2 წლით გავათავისუფლებთ გადასახადისგან არანაირი ქონების გადანაწილება არ იქნება, ეს ყველამ დაიმახსოვროს, მაგრამ რაც შეეხება დაუსაბუთებელი ქონების კანონს, ყოფილ მინისტრებს, მინისტრის მოადგილეებს, პოლიციის უფროსებს ამ კანონს ამ პარლამენტში დააკრა 18 ხმა ჩვენ ამ პარლამენტ კანონს ავამოქმედებთ, როგორც ის მოქმედებს ინგლისში, როგორც მუშაობს სხვა ფორმით ამერიკაში, საქართველოში იმუშაებს და ამ ხალხს ეს ქონება ჩამოერთმევა შვეიცარიული ბანკის ანგარიშებიდან ფული მოეხსნება, აგერ უკრაინის პრემიერ-მინისტრი დაიჭერეს ყოფილი ლაზარენკო ამერიკაში და მილიარდზე მეტი ქონება მოუხსნეს ანგარიშიდან და დაუბრუნეს უკრაინას და იგივე მოხდება საქართველოში. მე ამაზე პირველი ნაბიჯები გადავდგი მაშინ როცა ვიყავი იუსტიციის მინისტრი და ამას მე მივიყვან ბოლომდე. რაც მოუხდებათ ახვლედიანებს, შევარდნაძეებს, მამალაძეებს, ჩეულიშვილებს და ამ ჯგუფს რომელიც იქ არის, არ ვიცი, არ მინდა ცოტა უფრო უხეშად უწოდო, ჯიბეების ცოტა შემსუბუქება და ზრუნვა თუნდაც ახლა მათი ხელისუფლებიდან წასვლის წინ ხალხისთვის და მე ჩვენ რომ მოვალთ ხელისუფლებაში. ამ ზრუნვას მიცემ სისტემატურ ხასიათს, იმიტომ რომ ამათ ვაგებთ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობით პასუხს და ქონებას ჩამოვართვებთ ამათ და არა რა თქმა უნდა როგორც აშენებენ ბიზნესმენებს და აშენებენ ბიზნესი იქნება ხელშეუხებელი. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ.